Arsat Kadamrian, Euro Arena Z, Islandia, Kwekana Romelis, Polarul Hame, Vulcane, Vitgeizere, Vizulesi Parlamentit, Gamurce Ulia, Tăpalaze, Cerdiloetit, Aris de Dakalaki, Veitea Viki, Anu, Tăpalaze, Cerdiloetit, Copil de Dakalaki, Pala Kwekana Shoris, Veitea Viki, Sarat, Deci, Dungeriți, Fleba, Anu, Diro, Misandele, Viamube, Tu amindi armucțos, cutițutit da el o deta, e schide ufroga u arestevă, de martas disca, u vași, ram din germei, slăvă, da, amindi, magam, eu, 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 ce tu, arta i se muhtaru, stat, ai sau ca ce amindi, mă pe curtis dros, imperiul ci rați și eu, în hotărul de Islandia și, din amu, șema, gelova, loria, carșe, o dica, zătomașul, omul, rehuiașul, și scopă, cu aschidi, carfelișul, coto, poșcadze, iague, felicis din amu, se spune, mă, da, am brigevelma, Alex Garcia, Angela Dac, Rogul Scholar Twist, Utri Sami Sami, Schema RC. Și a fost Twist, Avi Danube, este Italia. Tamamat, Gada Vedit, Metoki Snahevar Zeu, Stilul Vedit, Pressing Sique, Metoki Sajari Mustanahos, Tuța nu e haiti și ceva nu șemat cu Armaro. Ola Z, Sashinel, Sismarșitski, Verz, Armul Gendit, Aset, Asat, Spis, Talien Sudet, da, izgucit, Ola Fer, Marta Zaha, Cel, Misau, Mișe Sahut, Raudin, Arturi, Ho, Am Gare, Mușe, Hopnele, Am Gare, Mușe, pe Utis, Damaș, Aset, Mișe, Mușe, Hodri, Șatare, Ba. Arihun, am luat Ioli Sahut, da, Pirul, Zutep și Ola Feri, Es, Homoidan Z, da, pe Telebi, ma pirvel cutepshi, verdazlies, qvela es sinaamdegova, aro khod Reykjavik vetamashevodit, vetamashevodit. Khinvas vetamashevodit 4 saati svaobas da plus sit Tbilisidan Reykjavikamde, rambeni saati unda. Frenas amis 10000 km. Islandiis deda khalakamde, ase dasvis shetsvebi, shemdeg ukve meoro tsutze Nu a herhes angarișis gazna, maspinze. Cui dur Baltrinsoni, ha o spre mutabil, vă nu-ți dați în eura maspinze cu clubi, da, în ciutas, în momentul ce, cartul de gușe va trebui să spui, arstul se cargă braiți, voi să faci, am etul Jerry Ogoli, ha ce un nahal țane s-a făcut un moment să susta taiam ca și cata ne gândi, dar ne-i tot și gofta, și se lasă să nu mă mulțumim să-l dau asemenea, ta o difuz, m-a purevele, rom, zaliam Cătușa ce uți este, mi-l zis Dinamo Elta Garci, este cam mai urebit. Gata ne ricoli Dinamo Elta Garci, dat suis hași șeștoma, da, și între cu cei Islandia lipe hotele cu tion part Wilsoni gadis pe care stăm pirs pirat cu epsic. Cehi eși homolas, da, ase atau seps pirulat puls. Am și fotrașe, kide vetrel mida, și gărsenot, romba Kide vetrel mida, unișno, is gare moe barom, Albat când gazda mea a fost, tot a bunul ulat da ițeles din omul ele. Stam și mi-tu mete spii, vezi pe urețul țele poli, rasat, agerea hrana haut, am țame și rasat, ramute mi țam și bohua es. Dar tma, hteba homul la zbuti, ricoșe de tmidis, vom lor ia uzurului cneboda, da, ce da bedat, țelma, da, da, cine a trimis din omul ăsta care. Italian, subita să-ți găsi, cum mă gram, aleve, s-a dat la hot, le trutele de tutine și a hodris, din omul ele bau, pe care stau eu. Da, metru tu tuti da, pomole buni o tuti da, mi-a tuti tam de, tam un chest de metru, asta e absolut ura surli operat, suba e din amusi, surli patum patroni, cu mare obismo e dan zei, o sacartolus o da zei titulo ani clubi, ce atani golul s-a sunat haut, dar aer țalien s-a intereso șetevas, da, prudit ce e zi, da, angarișii ce s-a sargălut, tuța, Islandiile s-a scundat, dar s-a dorit să am de nimeni realuri epizodii, da, Robert Howard, Mr. John Wayne, Zagar, Wirs, Gadarcina, Tauci. Nu e ce vedem, zgan, cu se taugam de buta. Mă scred, au trebuit să facă o patara, tu înțazare, nu ți-a scris bibul stadionului, o da, tu te-au pe putele, pe asta, tu trebuie să-ți și acest maci țin gazul nis pro mare urba, e normal ure, ai spirul lui Hrești Tamași, ce ne pe rutele bis, da, tu ți-a tot am ogoi ne bitic, trebuie curiozul lui Pactila, ce ne-am as ragat pro mare urba, haut, am stat din ZD-ul, da, da, acolo, duri atase, da, mi-a indat, e crez bolul unde e, ce e ZD-ul, principiu și uri atase, ca ți-și se va salva, tiki,
წვალება არ ჭირდებოდა და დიდი ხორცნა მუდარა რომ დასწებოდნენ, თუმცა ჩვენი ფასებიდან გამომდინარე კი გალბათ დავთანხმები, რომ ცოტა ძვირი ხდება ბილეთი 1500 ძვირი ხდება, საერთოდ ყველაფერი ძვირი ხდება, ერთ-ერთი ყველაზე ძვირი ქალაქი არა იგი ანკი 1500 კრონა ხდება ბილეთი, რომელიც ჩვენ ფულზე დაახლოებით 22 23 ლარია, თუმცა მიუხედავად ამისა მაინც დაესწრო ამ თამაშს გარკვეულ რაოდენობა, კარგად ხედავთ მხოლოდ ერთი ტრიბუნა აქვს ამ თამაშს და თითქმის ბოლომდე იყო სავსე და აი ამ გულ შემატკივარს თამაშის დასრულების შემდეგ ქართველმა ფეხბურთელებმაც კი მოუხადეს მადლობა. ისევ და ისევ ისლანდიელი ფეხბურთელების შეტევა ეს გატანილი გოლის და ძერს მოხვედრილი ბურთის შემდეგ იყო ერთ-ერთი უშვეთესი, თუმცა კიდევ ერთხელ იქნება მომენტი, როდესაც ისლანდიელები ჯერ პირველი წუთებია, ჯერ კიდევ 15 წუთი, რომელიც ძალიან გაგვიჭირდა. კოტო და ჩისკოს კომბინაცია, რომელიც ასრულდა თურით ესპანეთს, სამი ესპანელი ლეგიონერი სასასტიკო შემოქმედებაში იყო ჩისკო კოტო. იაგუე ალექსანდრე კოშკაძე ჩვენი გუნდის კაპიტანი აწვის ბურთს, ეს გიორგი კახელიშვილია, ესეთ მაგნიტური გადაცემა საჯარიმოში, მაგრამ მცველებმა ითამაშეს კარგად. დინამოელები თვლიდნენ თავიდან ბურთს ინიციატივას, მაგრამ ხიფათი უფრო პირველ წუთებში შემოდისა ჩვენს კარტელს შეიქმნა. რეიკიავიკი პირველივე წუთებიდან გამოჩნდა, რომ ხელწამოსაკრავი მეტოქე ნამდვილად არის. აქედან მე მინდა გიგა დიდ მადლობა გადავხადო ჩვენს ოპერატორს დათო მაჩაიძეს, რომელსაც არც ერთი საინტერესო ფრაგმენტი არ გამორჩა, რა თქმა უნდა 5 მეტრული კარგად აღბეჭდა და შესაბამისად აი ამ ჩვენს პატარა მიმოხილვაში მაქსიმალურად არის ჩატარებული ყველა ის საფრთხე მომენტი, რომელიც ამ შეხვედრაში შეიქმნა. ისევ დინამოელთა იერიში კოშკაძე ძალიან კარგი მასი, თუმცა იქ კახელიშვილს დაასწრეს ისლანდიელმა ფეხბურთელებმა და თავდასხმაშიც დააჯარიმა დანიელმა არბიტრმა, რომელსაც რამდენიმე წამში ერთი კურიოზული შეცდომა მოუვა. აი ეს ერთ-ერთი უსიამოვნო ეპიზოდი და ბოლო პირველ ტაიმში, ბოლო უსიამოვნო ეპიზოდი, სადაც ბრწყინვალედ ითამაშა გიორგი გორიამ ცხრიანიდან გამოაძრო ბურთი, ძალიან კარგად გაითამაშეს ეს კომბინაცია და ამით ის დასტურდება ალბათ ის, რომ რეიკიავიკი არ არის ხელწამოსაკრავი გუნდი და თუ კი ვინმეს გონია, რომ აი ამ ანგარიშის შეხედვარი 4-1 შეხედვარი, რომ რეიკიავიკი იყო სუსტი გუნდი, ეს აი ამ მიმოხილვაშიც კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ ეს ასე არ არის. უბრალოდ მათ გატანული გოლის შემდეგ ჯერ-ჯერ გაარტყეს, შემდეგ ეს მომენტი იყო და შემდეგ უკვე დინამო მიწმუნა თავისთავში ძალები და აქედან გამომდინარე იმის თქმა მინდა, რომ აბსოლუტურად არ არის ასე ვთქვათ ჩამოსაწერი გუნდი რეიკიავიკი, ამაზე მეტყველებს თუნდაც ჟილინასთან წარმატებული თამაში და თუნდაც ის, რომ საკუთარ ჩემპიონატში ჯეჯერობით წაუგებელია და სულაც დინამოსთან შეხვედრის წინ რამოდენიმე დღით ადრე მოუგო მოქმედ ჩემპიონს გაანადგურა მოქმედ ჩემპიონს 4-0 კი რეიკიავიკთან შანსი არ დაუტოვა მეტოქეს ჩისკომ და არტყა ეხა კარში და ასეც ამიტომაც ძალიან ისეთი სერიოზულად ემზადებოდა გუნდი, ეხლა გულს რომ აბსოლუტურად ყველაფერობა ჰქონდა ამ შეხვედრის სამზადისში, ამას ალბათ ზედმეტია საუბარი ყველგან, იქაც მგზავრობის დროსაც, იქაც ისლანდიაში ჩვენი კლუბის გენერალური დირექტორი დელეგაციის ხელმძღვანელი ზურაბ-ხოლიკაშვილი, სპორტული დირექტორი დიანა ფსაძე, სტაური სელექციონერი მიხეილ ჯიშკარიანი, ყველანი აბსოლუტურად ესე იგი ძალიან ყურადღებით ფეხბურთელების მიმართ ამ საბოლოო ეს შედეგი გამოიღო, ის შედეგი გამოიღო, რომელსაც ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ პირველი თამაში შემდეგ უკვე პრაქტიკულად დინამოს განაგდებული ამ შემდეგ ეტაპზე თამაშის უფლება, თუმცა რა თქმა უნდა ფეხბურთია მოვლენებს ინუ გავასწრებთ, მაგრამ ალბათ არავის ეპარება ჭკუმაში, რომ თბილისის ძინაო პლეიოფში თამაშებს და 4 აგვისტოს მოგეხსენებათ გამართება განმეორებით შეხვედრა თბილისში ერონის სტადიონზე. მე ვფიქრობ, რომ აი ის გოლი, კოტოს პასი და გიორგი კახელიშვილის შესანიშნავი დარტყმა, ერთი შეხებით დაარტყა გიორგიმ პირდაპირ ცხრიანში, გაახვია ბურთი მეტოქის კარის ბადეში, ძალიან მნიშვნელოვანი გოლი იყო ამ ბურთით გათანაბრდა ანგარიში ამ შეხვედრაში კოჩა კოტო და რასახველია ქება და ქება გიორგის, რომელმაც მნიშვნელოვანი სიგოლი გაიტანა, ულამაზე სიგოლი გაიტანა. გიორგის ხალხშეს მეორე ტაიმში თანავდორადაც მოგოლინება გოლის ჩვენ ნახავთ ევიზოს. გიორგი, რომელიც უმალე ალბათ
მას შეფადება ფუჩკულოსავთ შესანიშნავო ამში ამდრაში ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გოლი რომელმაც მე ვფიქრობ დაგვაშვიდა ფეხბურთელებმა ირწმუნეს საკუთარი ძალების და შემდეგ ამას უკვე მოყვება რეიკიავიკის განადგურება პირველ ტაიმში კი ასე დასრულდა ერთი მთელი დაცვითი ხაზი მოჭრა ამ პასით ფოტონ და ასე მწყემსი თამაშა ქართულმა თავდასხმამ კახელიშვილმა აი აქ ეს მომენტი შესაძლოა საუბრობდით გიორგი ლეხვიაშვილმა მიიღო გაფრთხილება შეხედვის 51 წუთზე მანამდე გაფრთხილებული ყავდა მსაც ჩვენი ფეხბურთელი ესპანელი ლეგიონერი ჩისკო და რეხუაშვილი ძალიან წითელი ბარათი შემდეგ პირდაპირ რაგდება ხედავთ ხელში უჭიროს წითელი ბარათი და თუ რატომ მოხდა ეს ამას ახლა ვერ მოგახსენებ 22 ნომერი ჩისკო ყავდა გაფრთხილებული და ეგონა რომ რეხუაშვილიც 22 ნომერი იყო დანიელი კენ ჰანსენი გახლავთ ჩის არბიტრი 30 წელს ბოდიშიც მოუხადა შემდეგ უკვე როდესაც სიტუაცია რა გავიგდო ფეხბურთელი სამწუხაროდ რეკვიეხილი შემდეგ შეხვედრას გამოტოვებს დისკვალიფიკაციის გამო ვერ ითამაშებს ამ შეხვედრაში ჩვენ რამდენიმე მოთამაშე გვაქვს და კერძოდ ბავატ გამირებული ალაზე გამირებული ტაში გამირებული ახალა ერაბაცავა მეორე ტაიმში სამი ცვლილება მოხდება, მოედანზე გამოჩნდება ჯიაური, ლეგუთაძე და ბირცხალავა და უნდა ითქვას, რომ სამი მათგანი ძალიან კარგად შევიდნენ თამაში. თადარიგში დარჩნენ ნადირაძე, ბერაია, თექტურმანიძე და რობერტინიო, მათ ამ შეხვედრაში მოწვლილება არ მიუღიათ. პირველი ტაიმი 1-1 ასე დასრულდა შეხვედრა. და მეორე ტაიმის პირველ წუთებშიც რეიკიავიკმა სადა შემოტევა. Ciao, Italian Male.